Era ojelo el Tommy Fumac. Eso. Mira, boludo, cómo te llegan, tío. Sabe de tres monstri. Ah, shit, Javi, cajo. Shit. Vamos, muerto. Aquí nada, Chevy está un flomeno. Ah, zoni. Te distraja con mi puta. La de García, las ganas sale. Ah. Ah, te vas con la chi. Ay, te vas con las verdades. Ay, al chile, va la peragui, al chile, ma te damos tu chile. Mugi salve vit suquela, se si te va a huir yo el YouTube zona de hitos con. Ay, vaci. Standard tempshi mi upe, cer. Ana hitzimo. Raparchaki computeri mak. Sota karkata fiksiro shegedo skalkhva. A? Ach, chemi. Server tobit Wishmaster-i serverze deitsa chegto soge chveni accounteri deiza. Sadats aris dilobiani chesni da chotate aranormaluri khalkhi. Chemi gijebi. Bravo, hat bichebi. Kurdulan. Bravo, hat bichebi. Kani ger ge kurdune damino. Nar paymacha dus. Uyibo yebay. Vom site katsi ara. Stimit gabizor da. Kara mikaros. Помсайся, Катя, чеби мочоби со себе будем вихтино. Аре ми арвикарос, бичо. Кача ти ордем самис. Пейцаде, бичо, мейцаде, тракс гемисореб арадеб. Амиста та шемеци. Тамсе тамоте. Давай, Микел, амоутхаро, тедис туалеби. Давида. Арк идея. Идея, теро Ero vivit nemi suporti. Modi agi. Rai mesro le pade da motkhodi. Mesro le. Tana pishi ga ida. Ai zevi arie, modi shu te dalas itrialeben. Au error chege. Bicho mishvele. Mishvele. Ai she satso da va. Ke khotone. She kinatsu ale sagatsra. Foive. Nosho. Вот кто че, хамиджо? Это сагац из дате сагья, сон из узрышан. Остро, да? На хуте! Шеми, дед! Шеке на цвале, цва! Сагон! Кихеп, зами, кихеп! Цва гаци яги на мосе. Мичо, мечвиген, банди камин. Сибо дана пиши гахара да трахши гамой. Чеки хуту де рашо ба дани позиши траги да хехмали камари ми гамо. Музик там нари хвагонда. Ау, мерфи де озу гаде. Гинат сай, сахо дзо ара риал ми гакете. Ау,
წავიდა, წავიდა, წავიდა. ზემო გონსაიზე კაცია. რა მინდე? ჩამოხტა მინ წავიდიო. აგერ არის. აგერ არის. ხუთისი გიდგას. აგერ დგას. ვიცდის. შენი თოხიო. აუ რა უკა. გლოკი გადააუნდა თავზე. ჩემი ზემოთა. აუ ამას ვერ მივიგებ შანსი არა. აუ გახელო. გახელო აღარ ხუმს. დარესე. წავიდა ბიჭებო, წაი ახლა ეს რესი გვაწყობდა ჩვენ თუ არა მაგარი გახეული გონდა. წავიდა, წავიდა სამხრეთ წავაგებდი. 2000 მომავალი მომდა. მოვა რაია, თოვლია? თუ წვიმა? მოვა მოვა გაზაფხული ხო არა? წავიდა, წავიდა გალზე ყველა გალზე. წავიდა. არა და რა კაი მიხდი გამოდიოდა. არა უშო, გაჩერდი ახლა. შევდივარ. მარცხი კაცია. კომსაიზე კაცი დგას, მარცხი ოთ კაცია. აი. აი ბიჭები, გენაცვალე, საღოლ. ბაზაზე ვარ. ბაზაზე მივარ მოკლეს გალი. ბაზაზე. თუ მოკლეს გარი მოვთხარო თვალი. სანდრო მოდის გალზე, ცრებლია დგას თვალზე. საღოლ ბაბუ. გენაცვალე ძმა. დაიები ხარ თიმედა. აი პატარას რესპი გვაქვს ბიჭო. პატარას რესპი გვაქვს. მე გავათეთრებ და თქვენ შემოდით ბიჭო. მე გავაფლეშე, მაგას ნათელში, ნათელში ეგონება თავი ახლა. მარცხენა, პორტოჩკას უყურე. აი ბიჭები, გენაცვალეთ. გვირაბს მიხედოს ერთმა მიდო. ფლეშები არ შემოყარო. შენი დედავატი. რა პინგ-პონგის ბურთი ვით გამოვარდინა. შენი თავი გახმა. საღოლერო. კომსაიზე კაცი არა. მიდი მიქეთ. სტი მიგვაგიძორო და არა არ მიეკაროს. ბომსაიცია კაცი, ჩემი ბომშების ოცება უნდა ვიხდინო. არ მიეკაროს ბიჭო. კაცი ჯოდებს ამი. მეიცადე ბიჭო, მეიცადე ტრაქს გემისორებ არადე. ის და დაშემეცია. დავზე დავადე. ფერი კონდა განაკეთები ამის გარდა სიმონ. ყველა ფერი კონდა კონტენში ამის გარდა ცემეზე გავაკეთე ჩენ. ფერი თავი გახმა. აი დედა, შევედით ბიჭო, აუ კალაშე გამიواردება ხელი და. ბომსაიცი ამეპეთკას. ავეპია ბომსაიცე. აი ბიჭი, მოხსენი. ორტოჩკაც რა ძმაო, ეგი რაც იყო, იყო ძმაო, იმენა უკტავი. აა, მაგარი იყო ძმაო. არა, გუკეთეთ. დავაი გალი გებიტანოს, ბიჭებო. ორი დიდი, სამი გალი. ვიცოდეთ. ტრაგი გებისორე და ისე დავატყაკე. დავაი. სუბთა, მარჩი კაცი. არა, არა, ჩემი და ჩემია. ძიძე მოხსენი. ბაზიდან ხალხი მოდის. ფერი დამამოდი. საგოვიკელა. საგოვიკელა. მიდი ვიკელა გეიდე, პაირამოდი. სადა ატრაქცი უნდა გემირჩო. გემიქცები კალაკისკენ, სადა? არ მოკლათ ბიჭო, არა, ალყა შევუარტყი, ჩემი მყარით ბიჭო. 4 მაგ ჩემი. ჩემი. მოსამჭი. ნიდოს ხუთი რაია, ნიდო. არ მინდა რაია ვეპე. არ მინდა ძმაო ვეპე, მე ორი სიტყვი გავრეპე. იო, იო. აх, დედა. რასბორკაზე რომ ვიდივარ, ჯიბი და მაქვს ნოში. ყველაზე კარგად, სათამაშო, და ასე ინფერნოში.
აუ მე დაგინახე. აუ შენ მე დაგინახე. კაცი, მომსაიდე, მომსილია. ხემოს. სად კლავს ჩემი? ბიჭო, პატარ არ ემინ არა. ვიდი მიკე. პატარ არ ემინ არა. მომგეს დიდი რა значит, რა? მომგეს დიდი. თუ значит машин гай. Шпалия, шпалия, сутквис помомесма. Ты да викезе, тамашо, бодиши, гамоди, гамоди. Сеутка, сеутка, кале утхия, бавши хаус, моуаре. А, деда муакитха, бав шпальзе. Уйда. Нила, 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 нила. Ты думал, кида? А у чеми бомшо мисо стеба у неми срула сима. Коля террори ми дода момет. Исти амезу момба. Я кая шичи аре икида. Кадели, эртвитсе пирши кида. Дайя, ми чебо, ага гитта, нага сгулинда, нагали гамосима. Эй, арамери, поре, рогорзи идур пимепши, а мой цхаун идур пимепши. Рагац пирши, ибо уксо пирши хвалясо. Ой, дэта. Ой, да, Мигеля. ერთვიანი. ოუ, ნიკოლო, შენ რა შე, თვალი გამოთხარა იმან ერთი თვით. დაიწეროს, ბიჭო, თვალი. ნო, ნო მოიშნავს. ნორმალური მაგალაცი. ეგი რაგაცო, გაფეში, კაგი გამაგდაცი. გაფე, სახეზე, ნერა დავამახიჯე, სიმო ცოლა ჩორეული და ზავი გამოყობა, ჩემი. ანა! მომადი ანა! რომ შეგთხარე? კარებთან ვარ ბიჭო. მომადი ეკახელო, ახლა რომ უნდა კახეთქო. აუ გადაატყნა მთელი სასტავი. მოდიდა. მოდი აქ. ვაი მე დავაკარგიე. ნახევარზე დანიშვილო. აბა დომერიო ჩემზედა მიგელ ახარ მართლა ვადა ამბობს არ მინდოდა განა მომოდი ანა რომ შეხარე განა შენ რა გინდა კაუნტერში წადი თოხნე ყანა და მე მე თვითონ ა მე ეროდი ერთხელი და ვერ მეიგე მეიგე ყოლი დამაშე რა გაირად მეიგე ბიჭო ა ლამერებს დადეთით ბიჭო ქვეიდანული. აუ ფროგენა შემევიდა, ამას მოუთხან პირი. შენ აუ რას მიშო, ეგ ბიჭო. ქვემოდან ბიჭო, შუა გაქვთ. დადე ბიჭო, ზაჩიკალკა. დადე ბიჭო, ზაჩიკალკა, ქვედა. გეტოთ ბაირამდო დუბში, ობანე. ზაღო მიკელა. Ой, где на стволе? Уйди, моди у нас. Шаводи у нас. Моди, моди у нас какошо. Арто дорогадишка, вот это дорога. შენი სულელი ბოლო ბოლო ამიაკარო ბიჭო არ მი ბოლო კაცი დამიტოვე საღო ერთიც აუ მე ვიცკინე ვიდეო რა იყო რა ერთი გააკეთე რა მეც ესე და დაგირა ბიჭო აი მე საღო ჯამია საღო შეხედეთ ბიჭო ავებეში მიქელა სანტა სასწაული მომენტები კაუნტერი გამერთ კაუნტერი გამორთეთ ბიჭო დააფიქსირეთ რა იყო დააფიქსირეთ ა ეთვალი მოთხარა ა ეთვალი მოთხარა ზუსტად ის
მეცოტე. ხო წაწერე რეკორდში. კი, გაჩერდი. ვიდემო 72 თუ რა იყო? არა, 74 ვიდემო. გაჩერდი. ვიდემო 74. რა იყო ვიდემო?